Tilis sa ministro. Radio Imedze. Ფილმში დობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თვინც ახლა შემოგვიერთით, შეგახსენებთ რომ საქართველოსში დღეიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო, რომელიც 26 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. ერთიანი ეროვნული გამოცდები ერთდროულად 22 საგამოცდო ცენტრში ჩატარდება, ასე რომ უსურვოთ წარმატებები აბიტურიენტებს და შემდეგ უკვე მოულოცოთ მათ სტუდენტობა. სულ 19000-მდე აბიტურიენტია დარეგისტრირებული წლევანდელი ეროვნული გამოცდებისთვის. ჩვენ კი ვისაუბროთ დღეს რეგიონებში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალზე, რომელსაც ჩვენ გეძებთ ჩენკვია. პროექტის ფარგლებში ზაფხულსა და შემოდგომაზე საქართველოს 4 რეგიონში არასტანდარტული კონცეფციის დასაქმების ფესტივალი ჩატარდება, სადაც წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა კომპანიის შესაბამისი ვაკანსიები. და დღეს ამ თემებზე ჩვენ საუბრობთ ანა ნავდარაშვილთან, HR Hub-ისა და Student Job G-ის დამფუძნებელთან და გუგა არჩვაძესთან, საქართველოს უნივერსიტეტის PR-ის წარმომადგენელთან. მადლობა მეგობრებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანა, თქვენ არაერთხელ ყოფილხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ძალიან მახარებს, რომ მე დაატვირთულია თქვენი სამუშაო დღე. მოდით ვისაუბროთ ამ ფესტივალზე, მითუმეტეს საუბარი ახალგაზრდებზე და დღეს კიდევ აი 19000 ადამიანისთვის განსაკუთრებული დღეა, ისინი ახლა ცდილობენ რომ მიიღონ მანდატი სტუდენტებისთვის, სტუდენტობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. დიახ, წელს ჩვენ ვაგრძელებთ ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალების ჩატარებას, ოღონდ ამჯერად რეგიონებში. Student Job G-ის და HR Hub-ის ორგანიზებით ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი ჩვენ გეძებთ შენ იწყება და ეს იწყება თელავიდან. თელავში დასაქმების ფესტივალი ჩატარდება 7 ივლისს 16:00-ზე დაიწყება ფესტივალი და 20 საათამდე გაგრძელდება. ღონისძიების მხარდაჭერია საქართველოს უნივერსიტეტი და ასევე ფერმერთა ასოციაცია, ხოლო კახეთში, თელავში, ნადიკვრის პარკში არაფორმალური გარემო შეიქმნება, სადაც დამსაქმებები და ახალგაზრდები შეხვდებიან ერთმანეთს და აი ამ გზით ჩვენ ხელს შევუწყობთ ახალგაზრდების დასაქმებას. თელავის ფესტივალის წარმდგენია ასევე კრედო ბანკი და თელავის მუნიციპალიტეტის მერია, რომელიც გვეხმარება ყველანაირად რომ ფესტივალმა წარმატებით ჩაიაროს. კი ბატონო, ჩვენ ახლა მოგვიწევს რომ ტექნიკურ საკითხებზეც ვისაუბროთ, ვის შეუძლია ამ ფესტივალში მონაწილეობა, როგორ ხდება რეგისტრაცია, ვთქვათ, ალბათ ადგილობრივ სტუდენტებს და ახალგაზრდებზეა მაინც საუბარი, თუ ვთქვათ თბილისიდან შესაძლებელია რომ ადამიანები ჩავიდნენ. დიახ, რეგიონალურ ფესტივალის ჩატარების ერთადი მიზანია რომ ადგილობრივ მოსახლეობას ხელი შევუწყოთ ახალგაზრდებს დასაქმებაში, თუმცა ფესტივალში მონაწილეობის მიღება შეეძლებათ 16-დან 35-45 წლამდე მოქალაქეებსაც, რომლებსაც აქვთ სურვილი რომ შეხვდნენ დამსაქმებლებს, გაესაუბრონ და ამ გზით იპოვონ მათთვის სასურველი სამსახური. ფესტივალში მონაწილეობას მიიღებს 20-ზე მეტი კომპანია, რომლებიც სხვადასხვა ვაკანციებს წარმოადგენენ. კი ბატონო, მოდი გადავიდეთ გუგასთან. გუგა, თქვენ როგორც საქართველოს უნივერსიტეტის წარმომადგენელი, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად სასწავლო დაწესებულებების უნივერსიტეტების ჩართვა ასეთ ვთქვათ საქმიანობაში და პირადად ვთქვათ თქვენი წვლილი რას გულისხმობს რომ ავხსნათ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს, აგრეთვე უნდა ვისარგებლო აუცილებლად შემთხვევით და ვუსურვო ყველა აბიტურიენტს წარმატება. დღეს დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები. იმედი გვაქვს რომ ყველა აბიტურიენტი მოხვდება მათთვის სასურველ პროგრამაზე, ხოლო რა თქმა უნდა მათ ძალიან დიდ ნაწილს ველოდები ჩვენთან საქართველოს უნივერსიტეტში. რაც შეეხება უშუალოდ დასაქმების ფესტივალს, მნიშვნელოვანია ჩვენთვის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უნივერსიტეტი, რომელიც მიზანმიმართულია იმისკენ რომ ყავდეს მაქსიმალურად მაღალი მაჩვენებელი კურსდამთავრებულთა დასაქმებულთა მხრივ. ამ მხრივ ზოგადად ჩვენთან არსებობს დასაქმების ხელშეწყობის სამსახურიც, რომელიც ზრუნავს აქტიურად იმისთვის რომ იყოს ასე ვთქვათ კავშირი სხვადასხვა კერძო სახელმწიფო კომპანიებთან ჩვენ სტუდენტებთან, რადგან დასაქმნენ ეს ადამიანები და ვატარებთ ჩვენ რა თქმა უნდა რეგულარულად სტატისტიკურ გამოკვლევას რა მდგომარეობა გვაქვს დასაქმების კუთხით. რაც შეეხება უშუალოდ ფესტივალს, ჩვენი წვლილი იქნება იქ იმ შემთხვევაში შემდეგი რომ ჩვენ ვიქნები წარმოდგენილი ფესტივალზე, როგორც ჩვენი პროგრამები იქნება წარმოდგენილი, სხვადასხვა სამაგისტრო, სადოქტორო, საბაკალავრო პროგრამები, აგრეთვე გვეყოლება ჩვენი გვაქვს უნივერსიტეტში Startup Factory, რომელიც აგრეთვე ერთ-ერთი ძალიან მაგარი შესაძლებლობა ნებისმიერი ადამიანისთვის და არა მხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, რომ მათთვის სასურველი სტარტაპისთვის მოიპოვონ დაფინანსება, განავითარონ და თვითონ გახდნენ შემდგომში დამსაქმებლები. სწორედ ამ Startup Factory-დან გვეყოლება ერთ-ერთი წარმომადგენელი, წარმატებული სტარტაპერი, რომელმაც
უკვე მოიპოვა დაფინანსება და ასე ვთქვათ აკეთებს თავის სტარტაპს. ამას დავამატებდი, რომ ღონისძიებას გამოვარჩევს ის, რომ გარდა დამსაქმებლების და ახალგაზრდების შეხვედრისა, ჩვენ ნადიკვრის პარკში თელავში 7 ივლისს მოვაწყობთ წარმატების კუთხეს, სადაც სხვადასხვა წარმატებული ადამიანები ისაუბრებენ თუ როგორ დაიწყეს წარმატება ნულიდან და როგორ მიაღწიეს წარმატებას. გარდა ამისა, ფესტივალზე მოეწყობა სტარტაპების გამოფენა, გაყიდვა და აი ამ კუთხითაც შევეცდებით, რომ ხელი შევუწყოთ ამ სტარტაპებს განვითარებაში და საზოგადოების ფართო მასებთან შეხვედრაში. კი ბატონო, ანა, ძალიან საინტერესოა, თქვა თუ არსებობს ერთგვარი კვლევები ზოგადად ახალგაზრდების ინტერესების და რამდენად შესაძლებელია, რომ მათი გათვალისწინება მოხდეს დასაქმების დროს, თუ თქვა მაინც ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია უკვე არსებული ვაკანსიები, თქვა და ამ არსებულ ვაკანსიებზე ხდება გადანაწილება. ზოგადად ამ პროცესში რამდენად შესაძლებელია სურვილების, ასე ვთქვა, და პოტენციალის, მათ შორის პროფესიული პოტენციალის გამოყენება შესაბამისი კუთხით. დიახ. ამ ნაწილში, ამ დასაქმების ხელშეწყობის ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია შევისწავლოთ და ჩატარდეს კვლევა დამსაქმებლის მოთხოვნების. ანუ როგორია დამსაქმებლის მოთხოვნები, რა პროფესიებია პრიორიტეტული, რომელიც ჭირდებათ მათ რეალურად და რაზეა მოთხოვნა. ზუსტად აი აქედან გამომდინარე, უნივერსიტეტებიც აი ზუსტად ამ კვლევებზე დაყრდნობით აკეთებენ სასწავლო პროგრამებს, რომ მაქსიმალურად შესაბამისობაში იყოს დამსაქმებლის მოთხოვნებთან ის მიმართულებები, რომლებიც უნივერსიტეტებშია წარმოადგენილი. სხვა შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ დიდ მაჩვენებელს დაუსაქმებელი ადამიანების, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს კვლევები რეგულარულად ტარდებოდეს და კვლევების საფუძველზე უკვე შედგეს სასწავლო პროგრამები. კი ბატონო, ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებ დილის გადაცემას. მადლობა, რომ გვისმენთ. დილის სამინისტრო რადიო იმედზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და შეგახსენებთ, რომ რეგიონებში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი ჩვენ გეძებ ჩენი წება პროექტის ფარგლებში ზაფხულსა და შემოდგომაზე საქართველოს 4 რეგიონში არასტანდარტული კონცეფციის დასაქმების ფესტივალი ჩატარდება. სწორედ ამ თემებზე საუბრობთ ჩვენ დღეს სტუმრებთან, ანა ნავდარაშვილი, HR Hub-ისა და Student Job-ის დამფუძნებელი და გუგა არჩვაძე, საქართველოს უნივერსიტეტის PR-ის წარმომადგენელი, საუბრობს ჩვენს გადაცემაში. ვისაუბრეთ Tel Aviv Jobs და ჯერზე, რომელიც 7 ივლისს ჩატარდება 16 საათზე, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. გვაქვს კიდევ 3 ასე ვთქვათ რეგიონი დარჩენილი და მოდით ანა ვისაუბროთ, ვთქვათ, როდის სად გამართება მსგავსი ტიპის ფესტივალები. ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი ჩვენ გეძებთ შენ წელს რეგიონებზე აკეთებს აქცენტს. პირველი რეგიონი, სადაც ღონისძიება გამართება, დასახელებით Tel Aviv Jobs, ეს არის 7 ივლისი თელავში, ნადიკვრის პარკში. ამის შემდეგ ჩვენ ვესტუმრებით სამეგრელოს, ზუგდიდში ჩატარდება შემდეგი დასაქმების ფესტივალი 28 ივლისს დადიანების სასახლის ეზოში, ესე სასიამოვნო და ლამაზ გარემოში. შემდეგ ჩვენ სექტემბერში მივდივართ უკვე აჭარაში და სექტემბრის ბოლოს დასაქმების ფესტივალი ჩატარდება ქუთაისში. ანუ ყველა ერთის მსხვილ და მნიშვნელოვან რეგიონს მოვიცავთ. რა მოლოდინები გაქვთ პირადად თქვენ? ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მოლოდინი, უკვე ვიცით დამსაქმებლების რაოდენობა, რომლებიც იქნებიან Tel Aviv-ის დასაქმების ფესტივალზე წარმოდგენილნი. დაიწყება სულ ცოტა ხანში რეგისტრაცია ზუგდიდში, რომელი დამსაქმებლები იქნებიან წარმოდგენილი. ასევე დიდია მოლოდინი ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან, რადგან უკვე დაანონსებულია ფესტივალის ჩატარება მაგალითად Tel Aviv-ში, და გველოდებიან და ნახოთ როგორ ჩაივლის ჩვენი ღონისძიება Tel Aviv-ის ფესტივალი. მინდა რომ კიდევ ერთხელ ვუთხრა მოსახლეობას, გაიმართება 7 ივლისს 16 საათზე და 00 წუთზე დაიწყება ღონისძიება და 20 საათზე და 00 წუთზე დამთავრდება. აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენს ფესტივალებს გამოარჩევს არაფორმალური გარემო, ესეთი უშუალო გარემო, რომელიც აერთიანებს როგორც საქმიან განწყობას და საქმიან კომპონენტს, ასევე იქნება ერთი გასართობი და სახალისო ნაწილი, რადგან Tel Aviv-ის დასაქმების ფესტივალი დასრულდება კონცერტით, სადაც ახალგაზრდები ესე არაფერ კიდევ უფრო მეტი საინტერესო გარემოში აღმოჩნდებიან. კი ბატონო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ახალ Tel Aviv-ში გვისმენენ შეშილეზე FM 102 და შესაბამისად მათ აქვთ ეს ინფორმაცია. გუგა, თქვენ მინდა გითხოთ არაფორმალურ ასე ვთქვათ ურთიერთობებზე, ვისა ვუბრეთ, რომელიც თავისთავად განაპირობებს ვთქვათ მე უკვე საქმის დაწყებას. ხშირად ახალგაზრდები ამბობენ ხოლმე, რომ აი ეს ბიუროკრატიული ვთქვათ საფეხურები და იერარქია მათთვის არის მიუღებელი და მოსაბეზრებელი. რამდენად წარმოგიდგენია და რამდენად ფიქრობთ, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები სწორედაც რომ საქმეზე ორიენტირებულია?
კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ასეა, იმიტომ რომ დღეს უკვე ყველა სფერო იმდენად გადატვირთულია და მართლა ყველაფერი ჭირს ხო რეალურად რომ დასაქმდეს ახალგაზრდები, იმიტომ რომ რატომღაც დამსაქმებლები ყოველთვის ითხოვენ ხოლმე ძალიან სერიოზულ გამოცდილებას. ამიტომ ჩვენი მოსაზრებით ძალიან კარგია მსგავსი შესაძლებლობა, იმიტომ რომ ადამიანებს უფრო კარგი კომუნიკაციის დამყარება შეეძლებათ ერთმანეთთან, შეუძლიათ კავშირების გაცვლა ერთმანეთთან, რაც რა თქმა უნდა დაეხმარებათ იმაში, რომ შემდგომში ხელი შეუწყონ საკუთარ დასაქმებას და ამ მიმართულებით რა თქმა უნდა მსგავსი მეთოდი გაამართლებს. კი ბატონო. ანა, თქვენ ესეთი ფესტივალი შარშენაც გქონდათ დედაქალაქში, რა გასწავლათ და განახათ ამ ფესტივალმა, თქვათ, რა გამოწვევები შეიძლება არსებობდეს ამ კუთხით და რამდენად, თქვათ, გაუმკლავდით წელს უკვე ამ გამოწვევებს რეგიონებში, სამართ ფესტივალებზე? დიახ, შარშენ ჩატარდა ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი თბილისში, ვაკის პარკში, ჯობ ფესტივალის დასახელება. ფესტივალზე მთავარი გამოწვევა, რომელიც შეხვდა, არის ის, რომ ახალგაზრდები ნაკლებად მომზადებულები არიან დასაქმებლებთან შესახვედრად და მნიშვნელოვანია, რომ ჩატარდეს ძალიან ბევრი ეს სემინარის შეხვედრა, სადაც ახალგაზრდებს ასწავლით თუ როგორ მოიქცენ გასაუბრებაზე სწორად, როგორ შეადგინონ რეზიუმე. უნდა აღნიშნო აუცილებლად, რომ თელავში ამ ფესტივალზე ჩვენ გვექნება ეს რეზიუმის შედგენის მოკლე ინსტრუქცია, ნუ დრაფტები, ასე ვთქვათ, სადაც ვისაც რომელ ახალგაზრდასაც არ ექნება გამზადებული CV, როგორც ეძახიან რეზიუმე, ჩვენ დავახმარებით, რომ ადგილზე შეავსონ ეს განაცხადი და უკვე მომზადებულები მივიდნენ დამსაქმებლებთან. კი ბატონო, ანუ კიდევ ერთხელ რო უთხრათ ამ ადამიანებს, რომლებიც ახლა ფიქრობენ, რომ შესაძლებელია, რომ ვთქვათ, მათ გამოუჩნდეთ დროებითიან მუდმივი სამუშაო, რა ტიპის ვთქვათ მზაობა უნდა აღმოაჩინონ მათ, იმიტომ რომ როგორც წესი ამ რეზიუმეს ნაწილში ვთქვათ სრულყოფილი ინფორმაცია არ გვხვდება ხოლმე და საკუთარ თავს საკმარისად ვერ აცნობ. კი, გასაგებია, რომ ეს არის უშუალო, პირადად შეგიძლია რომ ამ ადამიანთან კონდეს კომუნიკაცია, ანუ მომავალ, ასე ვთქვათ, დამსაქმებელთან, მაგრამ მაინც რა ვთქვათ მნიშვნელოვანი ფაქტორები უნდა გაითვალისწინონ ადამიანებმა, რომლებიც ახლა გვისმენენ და რომლებიც აპირებენ რომ ამ ფესტივალზე მოვიდნენ. დიახ, მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალურად წარმოაჩინონ თავი დამსაქმებლებთან შეხვედრაზე, რადგან მათ უშუალო კომუნიკაცია, პირდაპირი კომუნიკაცია იქნება დამსაქმებლებთან, რასაც ყოველთვის ვურჩევთ ხოლმე ახალგაზრდებს, ეს არის ის, რომ მაქსიმალურად გულღიათ და გულწრფელად მოუყვნენ დამსაქმებლებს მათი მოლოდინების შესახებ, მათი ცოდნის შესახებ, ნუ მესმის რომ გამოცდილება ვერ ექნება დამწებ ახალგაზრდებს, მაგრამ აი მაქსიმალურად გაუსვან ხაზი მათ მოლოდინებს, სურვილებს და რას თავარია მოტივაციას, თუ რატომ უნდა ამ კონკრეტულ კომპანიაში, ამ კონკრეტულ პოზიციაზე დასაქმება. ურჩევდი ასევე მათ, რომ წინასწარ შეისწავლონ კომპანიების პროფაილი, ანუ როგორ რა წარმოადგენს კომპანია. გარდა ამისა, ჩვენთან Students Jobs-ში ზე განთავსებულია უკვე წინასწარის კომპანიები, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ ფესტივალში, წერია მათ კომპანიების შესახებ და ასევე ჩამოწერილია კონკრეტული ვაკანსიები თითოეული კომპანიას, რომელი ვაკანსია იქნება წარმოდგენილი ფესტივალზე. კი ბატონო, გუგა, თქვენ მინდა გითხოთ, როგორ ფიქრობთ, ვთქვათ, ახალგაზრდების, ანუ ამ შემთხვევაში ვთქვათ, სტუდენტების დასაქმება რამდენად შეუწყობს მათ შემდეგ უკვე სწავლის პროცესს ხელს და რამდენად კარგად მუშაობს, ვთქვათ, ორი კომპონენტის, თეორიული და პრაქტიკული ნაწილის ერთიანობაში, ასე ვთქვათ, მუშაობა. თეორიული და პრაქტიკული ნაწილის ერთობლივად მუშაობა არის ერთ-ერთი მთავარი იმისთვის, რომ ჩამოყალიბდე პროფესიულად, იმიტომ რომ როგორც ცოდნას არ უნდა მიიღო თეორიულად, არ აქვს ამას აზრი, თუ არ გაქვს პრაქტიკული გამოცდილება ნებისმიერ სფეროში, დამეთანხმებით, რომ ასეა. სწორედ ამიტომ იმოჩნია, რომ შესაძლებელია საწყის ეტაპზე სტუდენტი, ვთქვათ, სრულ განაკვეთზე თუ ვერ იმუშავებს, იყოს ნახევარ განაკვეთზე და პარალელურად ისწავლოს და მიიღოს გამოცდილება როგორც თეორიულად, აგრეთვე პრაქტიკაში სამუშაოდან გამომდინარე. თუმცა აქვე ისიც აღსანიშნავია, რომ რა თქმა უნდა საწყის ეტაპზე, როდესაც არ გაქვს გამოცდილება, ვერ იპოვი ხო შენთვის საოცნებო სამსახურს, ამიტომ არის აუცილებელი, რომ არ თქვა უარი სხვადასხვა თუნდაც სტაჟირებებზე, იმიტომ სტაჟირებებზე და ფესტივალიც ზუსტად მიმართულია იმისკენ, რომ სტუდენტებმა შესაძლებელია, ვთქვათ, სამსახურის თვალსაზრისითაც და სტაჟირების თვალსაზრისითაც ძალიან სერიოზული განვითარებული სხვადასხვა კარგი ნაბიჯები გადადგან და ამავდროულად დავეთანხმებიანაც, რომ აუცილებელია იყვნენ გახსნილები დამსაქმებელთან, იმიტომ რომ შესაძლოა მათ არ ქონდეთ გამოცდილება, თუმცა როდესაც ისინი ხას გაუსვამენ რაღაც ისეთ თვისებას, რაც გამოარჩევს მათ სხვებისგან, ამას დამსაქმებელი დაინახავს აუცილებლად და მერწმუნდეთ, რომ ამის სხვადასხვა პრაქტიკული გამოცდილება უკვე არსებობს, რომ შეიძლება არ ქონდეს კარგი გამოცდილება, თუმცა რაღაც თვისება, რაც გამოგარჩევს სხვებისგან და გაგხდის პრიორიტეტულს. თავარი იყვნენ მიზანდასახულები და მოტივირებული.
გამარჯვებულები. და მე შემიძლია ვთქვა რომ ამ ტიპის აქტივობები და ფესტივალები ძალიან კარგია იმ მანკიერი ასე ვთქვათ მოცემულობის დასამარცხებლად, ოდესაც ბიძა ან დეიდა რეკავს და სამსახურში ასე საქმდებიან ადამიანები, ამიტომ რომ ყველას უნდა მიეცეს შესაძლებლობა საკუთარი პოტენციალი გამოავლინოს, მით უმეტეს რეალურ სივრცეში, ვთქვათ, ამის პრობლემა არ არსებობს. ანა, მინდა თქვენ კითხოთ, ვთქვათ, თუ ისინი დამსაქმებლებმა კონკრეტულად რომ ისინი იქნებიან ახალგაზრდები და ეს ვთქვათ მომავალი მათი საქმიანობა, ანუ ეს ვაკანსიები თუ არის მორგებული შესაბამისად ამ კატეგორიაზე. დიახ, ეს არის მთავარი კომპონენტი ჩვენი ფესტივალების, რომ დამსაქმებლებმა იციან ისინი შეხვდებიან ახალგაზრდებს და უნდა გაითვალისწინონ, რომ რა თქმა უნდა მათ ვერ ექნებათ დიდი სამუშაო გამოცდილება და აქცენტი უნდა გააკეთონ იმ უნარებზე და თვისებებზე, რომლებიც იმ კონკრეტულ პოზიციაზე მნიშვნელოვანია. დანარჩენი უკვე თვითონ კომპანიაში ისწავლიან ეს ახალგაზრდები და თითოეული კომპანიის წარმატებაში სამომავლოდ უკვე მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ. აი, თქვათ, სტატისტიკის ნაწილზეც მინდა ვისაუბროთ, როდის გვეცოდინება კონკრეტულად, თქვათ, რამდენი ახალგაზრდა დასაქმდა ამ ტიპის ინფორმაციას, როდის იღებთ ხოლმე და რამდენი რჩებიან უკუ კავშირზე ეს ადამიანები, რომ თქვენამდე მოვიდეს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ხშირად, როდესაც კონკრეტული შედეგი დგება და ადამიანს გარანტირებული სამსახური აქვს, ისი ვიწყებს, რომ თუნდაც ერთი, თქვათ, SMS-ი გამოაგზავნოს თუ რაღაცნაირად კავშირზე დარჩეს და ახსნას და განმარტოს, რომ და ბოლო მადლობა გადაიხადოს, სწორედ ამ ფორმით დასაქმდა. კი ბატონო, ჩვენ ერთი მნიშვნელოვანია სტატისტიკური მონაცემები დამსაქმებლებისგან, რასაც ვიხებთ, და მეორე ახალგაზრდებისგან. დამსაქმებს რაც შეეხება, HR Hub-ის წევრია თითოეული მონაწილე კომპანია, რომელიც იქნება თელავის ფესტივალზე და სხვა ფესტივალებზე წარმოდგენილი. ჩვენ ვიღებთ უკუ კავშირს მათთან, თუმცა დამსაქმებლებს ჭირდება თხოვება მინიმუმ 1 თვიანი ვადა, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ ფესტივალის შემდეგ, რადგან კიდევ ერთხელ მოხდება გასაუბრება ამ ადამიანებთან და საბოლოოდ იღებენ უკვე გადაწყვეტილებას ამ დროის გასვლის შემდეგ. რა შეიძლება ახალგაზრდებს, ისევ დამსაქმებლებისგან ვიღებთ ჩვენ ინფორმაციას, რამდენად საინტერესოა და რამდენად წარმატებით ჩაიარა ამ მოლაპარაკებამ, რასაც დასაქმებულისა და ახალგაზრდების საბოლოო შეთანხმება ჰქვია. კი ბატონო, და კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ თელავი ჯობს 7 ივლისს 16 საათზე თელავში, თელავის მუნიციპალიტეტის მერიასთან და კრედო ბანკთან პარტნიორობით ჩატარდება და ღონისება მიზნად ისახავს დამსაქმებლებისა და სამუშაოს მაძიებლების შეხვედრას არაფორმალურ გარემოში, ასე რომ მიბრძანდით, შანსები გაქვთ და გამოიყენეთ ეს შანსები. მადლობა მეგობრებო, წარმატებები. უგრესი მადლობა თქვენ. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ანა ნავდარაშვილი, HR Hub-ისა და Student Job-ის დამფუძნებელი და გუგა არჩვაძე, საქართველოს უნივერსიტეტის PR-ის წარმომადგენელი. ამით დღევანდელი დილის გადაცემა დასრულებულია. მადლობა მის რეჟისორს ნინას, რომელიც უზრუნველყოფდა 3 საათის განმავლობაში ჩვენს განწყობას, და მადლობა ჩემს კოლეგებს, რომლებიც ჩემთან ერთად მუშაობდნენ. ჩვენ რჩებით, უნებრივია, თქვენთან მეგობრობას ეს ვთქვათ ვაგრძელებთ და საღამოს უკვე შესაძლებელი ექნებათ, რომ მოუსმინოთ შემაჯამებელ დღის ვთქვათ ток-შოუს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, უნებრივია, ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, რომელიც დაიწყო და რომელიც 26 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. დილის გადაცემა კი ეთერს დაუბრუნდება უკვე 4 შაბათს დილით. მადლობა, რომ გვისმენთ ნახვამდის. Whenever you do, you know you are the only one.
Თბილისის სამინისტრო, რადიო იმედზე.